მე ჯაბა ვარ. სწორი სწორი ეს ხო პატარა კლავიატურა კვებისა და წოდა წონის კორექციის კონსულტანტი. კომპანია ჰერბალაიფის დამოუკიდებელი პარტნიორი. კითხვა მაქვს ასეთი. ჩემო მეგობარო, როგორ ფიქრობ, ჰერბალაივის პროდუქცია ძალიან ცუდად ვწერ მოკლედ. პროდუქცია რატო და როგორ ესე ჯობია თუ თავიდან წასვლას ბევრი დრო მიაქვს და როგორ ეხმარება ადამიანებს რომ დაიკლონ წონაში და მოკლედ რა დამტარჩა და გამოჯანსაღდნენ. ესე ხო მეც ხო მოვიხმარ და მეც ხო ვჯანსაღდები, ხო ვერ წამს. მოკლედ კომპანია ჰერბალაივის დამოუკიდებელი გავასწოროთ, კარგად ადვილად გაიგებს უფრო როცა კარგად წერ, პარტნიორი ჩემო მეგობარო. როგორ ფიქრობ, ჰერბალაივის პროდუქცია?